რამდენი ხანია ეს შეცვლილი? 3 წელი ალბათ, მე-3 წელი უკვე მალე შესრულდება. რეულები ქონდა კიდევ სწავლობთ ანუ ხანდახან დარჩებოდა ღამე. Რა სწავლობ მე კიდე? არაბულსო. დავინახე ხო იკლაპარაკობდა ჩემი შვილი, მაგრამ იმას მომზადებული ეს, ასეთი გული მაგას არ ჰქონდა, ახალგაზრდებს ისეთი ავტორიტეტი ჰქონდა, რომ მაგას ნამდვილად არ ეფიქრებს, მაგრამ არ ვიცი, ალბათ ასე მოამზადეს. Me ასე ვფიქრობ, თუ დაფიქრდება, 64-ს მას ვერ ნახავს ჩემი ცრემლებით. ნამდვილად ვერ ნახავს. Იმიტომ რომ ხანდახან გავბრაზდები, არ ვიტირო მეთქი, არც ვიტირებ, არც ვტირი ბრაზდები, როგორ გამიმეტა, როგორ გაგვიმეტა ძმიშვილები, ის სიძმა, ამ დიდი შინაურები, ამ დიდი ნათესავები, ამ დიდი ძმაკაცები, ამ ხელა ავტორიტეტი, ყველას უყვარდა, იუმორიც ჰქონდა. ხოთა ყველა მოგვიმეტა, კარგი, ჩვენ ვერ ვასრულებთ იმდენად, როგორც მას უნდა, მაგრამ ამიტომ საძულველი ხომ არ ვართ. Როგორ გაგვიმეტა, არ ვიცი.